პირველი გამოსვლა ამ ფორმატში თქვენ წინაშე და ალბათ ეს ის მომენტია, როდესაც კიდევ ერთხელ ძალიან მოკლედ მინდა გითხრათ იმ მისწრაფებებისა და მოსაზრებების შესახებ, რაც ჩვენს გუნდს გააჩნია. Უპირველეს ყოვლისა, აღარ დაუბრუნდები იმ პარლამენტში შესვლა არ შემოსვლის და მოტივაციების ნაწილს, რომელიც ფართოდ იყო გაშუქებული. Დღეს ჩვენს გუნდს მართალია მოკრძალებული წარმოდგენით პარლამენტში, მაგრამ გვაქვს დიდი მზაობა, მონაწილეობა მივიღოთ იმ აუცილებელ რეფორმებში და იმ საკითხებში, იმ საკანონმდებლო ინიციატივების შექმნაში, რომელიც ჩვენი აზრით უპირველესი მნიშვნელობისაა ჩვენი ქვეყნისთვის. Ჩვენ ადრეს განვაცხადეთ და ეხლაც გავიმეორებთ, ეს პირველ რიგში იქნება ის საკანონმდებლო ნაწილი, რომელიც სამართლიანობის აღდგენას შეუწყობს ხელს. ეს ეხება პირველ რიგში რეგულირების საკანონმდებლო აქტებს, რომლებიც არეგულირებს სასამართლოს და მათ შორის უზენაეს სასამართლოს. Ამას პირველივე შეძლებისთანავე ძალიან მალე წარუდგენთ ფართო საზოგადოებას. Მეორე ნაწილი იყო, როგორც ყოველთვის ვამბობდით, თუმცა ხელთ ყველაზე ნაკლებად ეს გვეწიფება ჯერ, ეს არის მოსახლეობისთვის იმ ისეთი ფორმების, გადაწყვეტილებების, ან საკანონმდებლო აქტების შემუშავება, რომელიც შეძლებს გაზარდოს ჩვენი მოსახლეობის შემოსავლის დონეც და ის ნაწილი, სადაც რისთვისაც ჩვენ აუცილებლად უნდა ვიფიქროთ და არასოდეს არ დაგვავიწყდეს, ეს მესამეა, არის ჩვენი ქვეყნის მთლიანობა. ჩვენ მზად ვართ ნებისმიერი ფორმით თქვენთან ერთად და თქვენთან შეთანხმებით ამ მიმართულებით ვიაროთ. თქვენთან შეთანხმებით, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში პოზიცია და ოპოზიცია არ შეიძლება იყოს განსხვავებულ აზრზე ქვეყნის მთლიანობასთან დაკავშირებით. აქტუალური საკითხებიდან ამ დღეებში წინა პლანზე წამოიწია ალბათ ერთ-ერთმა ყველაზე მნიშვნელოვანმა, რომელსაც ასევე უნდა მივაქციოთ ყურადღება. ჩვენს ქვეყანაში არ არის სათანადო დონეზე ჩვენი მოქალაქეების ღირსების დაცვა. Მე ყველაფერს გავაკეთებ ჩვენ იმისათვის, რომ ეს საკითხი რაღაცა ფორმით, რაღაცა საკანონმდებლო ინიციატივით იქნეს დაცული და შემუშავებული. Არ გეტყვით, აქვე გეტყვით იმასაც, რომ ეს გამოწვეული არ არის მარტო იმ ფაქტით, რაც იმ ამაზრზენი ფაქტით, რაც მოხდა ამას წინათ, როდესაც შვილიშვილის ტოლმა ბიჭმა ესეთი შეურაცხყოფელი ქმედება განახორციელა ადამიანის მიმართ, რომელიც ნამდვილად ღირსების აყრა იყო და ჩვენ ამას არ შეიძლება შევხედოთ. აქ ახლა იმ ერთ ახალგაზრდა ბიჭზე არ არის ლაპარაკი. თქვენ იცით, რომ მთელი ზღვა არის ღირსების შელახვებისა ჩვენს ირგვლივ და საუბედუროდ ჩვენი მოთმენის ვალდებულების გამო ხშირად არ რეაგირებთ, მაგრამ რაღაცა ფორმა, რაღაცა კანონმდებლობა ამ მიმართულებით უნდა შემუშავდეს. და ბოლოს, აუცილებლად მიგვაჩნია და ამაში ჩათვალეთ, ჩვენი სრული მზაობა საარჩევნო რეფორმისთვის საჭირო საკითხებში ჩვენი მონაწილეობისათვის. Ეს ალბათ ის მცირე ჩამონათვალი დღეისათვის, რაც შეიძლებოდა გვეთქვა. Ერთს დავამატებ კიდევ თქვენის ნებართვით, ჩემო კოლეგებო, ეხლა დღეს საქართველო ჩვენი პატარა ქვეყანაა და ყველა ერთმანეთს მეტნაკლებად ვიცნობთ. Რატომ ვამბობ ამას? Მე მინდა ვისარგებლო მომენტით და ასე ვთქვათ, იმ ადამიანებს, ვინც მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ რაღაცა შეღავათი ან რაღაცა ვადა კიდევ შემოსვლაზე დასაფიქრებლად უნდა მივცეთ ჩვენს კოლეგებს, ოპოზიციურ სეგმენტს, ყოველ შემთხვევაში ის, ვინც დესტრუქციას ბოლომდე არ გაყვება, იქნებ ჩვენი გამოსვლით და უფრო დეტალურიც გვექნება, მოვახდინოთ თქვენი გადარწმუნება იმაში, რომ ეხლავე ამ საკითხვისთვის მხარის დაჭერა შეიძლება სასურველი არც იყოს. ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ მივცემთ წინააღმდეგს
შეჩერებასთან დაკავშირებულ საკითხებს. Აი ეს იყო მოკლედ სულ ის ჩამონათვალი, რაც შეიძლებოდა ჩემს მცირე რეგლამენტში ჩავტეულიყავი. Მომავალში ყველაფერზე დეტალურად გესაუბრებით. დიდი მადლობა. Madlov, ca batonii Maca Bocioreșvili, șemdec batonii Caha Cahișvili.